მოგესალმებით, ადგა დღეს საღამოს 10-ის ნახევარი მეგახლავართ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვიკითხო ყველა ის ადამიანი, ვინც გაჭირებასა შინახართ, ის ადამიანები, ვისაც აუცილებლად ძალიან ბევრ ადამიანს ბევრი პრობლემა გაქვთ ალბათ და შეიძლება ვერავის ვერ გითქვამთ, ხო? ყველას ბედნიერებას და სიხარულს გისურვებთ, ზოგი ადამიანი პატიმარია, ზოგი უცხო ობაში და უცხოეთში მყოფია და რავი ზოგი სნეულებასა შინა, რავი საწოლათ არის ჩაორნილი ლოგინა და ყველას მინდა რომ ბედნიერება გისურვო და მინდა გითხრათ რომ სანამ ეს გადაცემა იარსებებს, სანამ ჩვენ ვიარსებებთ და სანამ ის სასულიერო პირები იარსებებს, ვინ ჩვენ გვსტუმრობენ, ჩვენ შევეცდებით რომ ასე არ იყოთ მარტო და ყოველთვის დავსვათ ის კითხვები, რაც თქვენ გადარდებთ და რაც თქვენ გულს გაიხარდება და დღევანდელი თემა ესეთი ავარჩიეთ, იმიტომ რომ ყავს ჩემთვის საუკეთესო ერთ-ერთი სტუმარი, რომელიც ჩემს ჩემი ყველა საუკეთესო სტუმარია, მაგრამ мама ილირია თოლორაია, მე შემ მოგვანატრა თავი არქიმანდრიტმა, რომელიც სახურობს სამების საკათედრო ტაძარში და мамаო დაგროცე თუ შეიძლება. კაი ხარ გიო, მადლობა მოწვევისთვის. მეთმა დავლოცოს ჩვენი მსმენელი. დიდი მადლობა мамаო და რომ არა ბე თუ არა ბერს აბა სხვას ვისკითხო ეს რომ ჩვენ ადამიანებს ძალიან დალხენილი ცხოვრება არ გვაქვს. მოკლე ძალიან ცუდ დღეში ვართ, ყველა ცუდ დღეში არის, ვისაც დალხენილი ცხოვრება აქვს. მასაც იმდენად ვერ აქვს, შეიძლება ზოგი ვერც ხვდება რომ საერთოდ არ აქვს კაი ცხოვრება და აი ამ განსაცდელებს როგორ უნდა გაუძლოს ადამიანმა აი ამ შემოტევებს თვითონ. არა მარტო ბოლო დროინდელს, არამედ მთელ სულიერს და როგორ გადავიტანოთ ის განსაცდელები, რომლებსაც ფაქტიურად ჩვენ ვერ გავექცევით. ეს არის ჩვენი, რაც არის შენი, იმას ვერ გაიქცევი. მართლა დილინა საღამომდე განსაცდელებით არის და სულ პატარა გვახარებს ხოლმე ძალიან და აი ამ ეს განსაცდელი როგორ უნდა დაუძლიოთ მამაო და როგორ უნდა ვიქციოთ რაღაცა ნუგეშად იმისა, რომ ხვალინდელი დღე იქნება უფრო უკეთესი, ხვალ უფრო ჩვენთვის შემოკდება ეს რაღაცა წვალება და წამება ადამიანებისათვის. ძალიან რთულ დღეშია მორწმუნე ადამიანი და მგრძნობიარე მით უმეტეს და თუ შეიძლება რომ აუხსნათ განსაცდელი პირველ რიგში ალბათ კითხვა უნდა დაისვას რა არის საერთოდ განსაცდელი და აი ამ კითხვის პასუხი არის დღევანდელ სახარებაში დღეს კვირას სახარება იქნა წაკითხული სადაც არის საუბარი იმის შესახებ როგორ კურნავს ღმერთი ეშმაკეულს რომლებიც საფლავებში ცხოვრობდნენ და შემდეგ რა ხდება როგორ ვითარდება იქ სახარება შინაარსი რომ იქ როცა ეს ეშმაკეულები შემდეგ ეშმაკები შედიან ღორებში ეს ღორები თავს გადაიგდებენ იქ და თავს დაიღუპებიან და შემდეგ წყემსები მოდიან და ქრისტეს ეუბნებიან რომ წადი ჩვენგანო. ორი პიროვნება ჩანს აგრო შევხედავთ. ერთი ის ეშმაკეული, ვინც ეს კაცი რომელიც ეშმაკით არის შეპყრობილი და მეორე არიან ეს წყემსები. ეს შეპყრობილი ეშმაკი და არის უკვე განსაცდელში. ანუ ის უკვე არის შეპყრობილია და ქრისტესგან იმკურნება. და მეორე ის, ვინც მწყემსები იყვნენ, აი ამ ღორების მწყემსები, რომლებსაც შემდეგ დაეღუპათ ეს ღორები, ისინი არ იყვნენ განსაცდელში, მაგრამ შევიდნენ განსაცდელში. და რატომ? იმიტომ რომ როდესაც ეშმაკები თხოვენ, ანუ აქაც ჩანს ის, რომ ეშმაკს იმის ძალაც არ აქვს, რომ ღორებში შევიდეს და ეშმაკი როდესაც ეუბნება ქრისტეს, რომ შეგვიშვი ღორებში და შევლენ ღორებში და შემდეგ ეს ღორები იღუპებიან, წყემსები ეუბნებიან ქრისტეს, რომ წადიო ჩვენგან. ანუ როცა მათ შემოსავლის წყარო დაკარგეს ქრისტეს მოსვლით, აი ესეთი ქრისტე უკვე არ უნდა. აი ეს არის უკვე ნამდვილი განსაცდელი. ეს არის უკვე განსაცდელში ყოფნა. როდესაც ადამიანს არახარებს ღმერთის გამოჩენა და ღმერთის გამოჩენა შეიძლება ადამიანის ცხოვრებაში რაღაცა მატერიალური იქნება ეს თუ რაღაცის დანაკარგი შემოიტანოს, რაღაც მოხდეს და თუ შენთვის ღმერთი უფრო ძვირფასია და ღმერთი უფრო და ქრისტე უფრო დიდია, მაშინ თავისთავად ის რაც შენ გააკ პატარა ის იქნება შემოსავლის წყარო თუ ეს იქნება რაღაცა მატერიალური რაც მიწერია და ამას კარგავ ქრისტეს მიღების საფასურად, მაშინ რა თქმა უნდა თუ ღმერთი გიყვარს ესე დროს ადამიანი ღმერთს აირჩევს, მაგრამ თუ ადამიანს მიწა მეტად უყვარს ვიდრე ზეცსა და ამ ქვეყნიურობა ურჩევნია ზეციურს, მაშინ თავისთავად ესეთი ადამიანი ღმერთისგან მიდის. და აი აქ ჩანს ეშმაკეული, ეს სინამდვილეში ეშმაკეულიც რო ვთქვათ, ეშმაკეული არ ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ პირდაპირი გაგებით იმას, რომ შეპყრობილია და რაღაც ისეთ უცხო მოქმედებებს ჩადის. აი ეს წყემსებიც უკვე ეშმაკეულები არიან, ესეთიც უკვე შეიპყრო ეშმაკმა, იმით რომ მიწა უფრო მეტად უყვართ და ამიტომ არის რომ განსაცდელისგან რომ გამთავისუფთ და განსაცდელისგან რომ გავიმარჯოთ, ამისთვის მთავარი ის არის რომ პირველი ერთადერთი რაც არის რომ
Քրիստե და ღმერთი შევიყვარდა. მთლიანობაში ხა ჩვენ დღეს ისეთ სამყაროში ვცხოვრობ და იმ სამყაროში ვიბადებით, სადაც ჩვენი დაბადებიდან უკვე განსაცდელები ცავსია ეს სამყარო და ჩვენ ამ ქვეყნად ესე როგორად განსაცდელს ვერ გავაქრობთ, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ის რომ განსაცდელები ჟამს თავი გადავირჩინოთ. აი მაგალითი რომ ვთქვა, სიტყვაზე როცა წვიმს, შენ არ შეგიძლია წვიმა შეაჩერო, მაგრამ ესე დროს ხოლმე უნდა იპოვო. რომ აი ამ წვიმისგან გადარჩე. როცა სიბნელეა, შენ აი ამ სიბნელეს ვერ დაამარცხებ, ესე რომ ვთქვა, ერთადერთი დამარცხების საშუალებაა რომ სინათლე აანთო და ნათელი შემოუშვა. ამიტომ ნათლის შემოშვებით ხდება სიბნელისგან განდევნა, როცა ქცივა აუცილებლად ცეცხლი უნდა ეძებო და როცა ცეცხლთან მიდიხარ, აი ამ დროს თბები. აი ესე განსაცდელები, როცა შემოდის ადამიანის ცხოვრებაში და განსაცდელები არის, აი ამ დროს განსაცდელებისგან განკურნება და განსაცდელებზე გამარჯვება ხდება მაშინ, როდესაც ჩვენ იმ ღვთაებრივ ცეცხლს, ქრისტეს ნათელს უახლოვდებით და ქრისტეს იმედით ვცხოვრობთ და მისია, რა ვიცი, მასთან გვაქვს მთელი ჩვენი იმედები დამყარებული და მისით გავიმარჯვებთ. მამო, კითხვას დაგესვამთ, ესეც რომ სხვადასხვა სახის განსაცდელი არის, ზოგიერთ სულ არ არის განსაცდელი და სულ შეიძლება არ იყოს განსაცდელი, მაგრამ ჩვენ დავარქვათ განსაცდელი, იმიტომ ეხა იმაგალითად შეიძლება სულ არ იყოს განსაცდელი, რომ რაღაცა მატერიალური დაკარგო და ვიღაცა მიპოვოს და გაიხაროს ამით, მაგრამ ჩვენთვის განსაცდელი არის, იმიტომ რომ აიმე შენ დაკარგე და რაღაც შეიძლება იქციო რაღაცა პრობლემა, ხო ეს, და განსაცდელი დაერქვას, ხო, მაგრამ აი ჩვენ როგორ უნდა განსაზღვროთ ისო თუ ნამდვილი განსაცდელი რა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ აი დარდსაც სწორი მიმართულება რომ მიეცეს, უკვე ის დარდიც უკვე მომგებიანი იქნება. ჩვენ დარდიც არასწორი ვეცით და თუ არასწორია ის დარდი, რომ რაღაცაზე რო დარდობ, ხო, უკვე პრობლემა გვექმნება. ჩვენ თვითონ და ფსიქიკურად და ყველანაირად ზიანდებით, ხო? აი ამ შემთხვევაში, მამო, ჩვენ აი სწორი მიმართულება როგორ ვიცით ამ განსაცდელს, იმიტომ რომ რაღაცა შეიძლება ინერვიულო და რაღაც სულ არ იყოს სანერვიულო და იმან მიიპყროს ყურადღება, ხო, და იმაზე ინერვიულო პირიქით და ჩვენ შემთხვევაში გვეშლება ხოლმე სინამდვილე შეაზე ინერვიულოთ. და ის აი ადამიანი ელემენტარულს ამბობ, რომ შეიძლება ღმერთი დაკარგო შენი ცოდვებით, შენი ცუდი საქციელით, ამას საერთოდ ვერ ამჩნევდი და არ ინერვიულო, მაგრამ შეიძლება საღამოს რაღაცა ფული დაკარგო რაღაცა და ამას გადაყვე ნერვიულობით, ხო? ანუ აი ჩვენი მიმართულება აი ამ დარდის და ამ განსაცდელის მიმართ ხედვა არის ძალიან სხვანაირი და როგორი უნდა იყოს სწორი, აი რა უნდა აღვიქვათ განსაცდელად, იმიტომ რომ აი მართლა ისე ხო არ არის რომ აი აუცილებლად ისე ვიღაცას ხო არ ნახავ მაინცდამაინც გარდაცვლის რომ მე შემთხვე რომ ვაიმე რა ბედნიერი ვარ რომ ცოცხალი ვარ, ხო? აი თუ შეიძლება მამა აი ამასთან განსაცდელი აი არის ერთ-ერთი ის არის ერთ-ერთ ფსიქოლოგთან ერთ-ერთი ფსიქოლოგთან მიდის ადამიანი კაცი რომელსაც ორი გარდაეცვალა და ძიმედ განიცდის ამ ამბავს ამ ტრაგედიას და როცა ფსიქოლოგს ესაუბრება, მაშინ ფსიქოლოგი უსვამს ესეთ კითხვას, რომ აიო შენო, კიო დღეს განიცდიო, რომ შენი ცოლი ესე გიყვარდაო, რომელიც დღეს შენთან არ არისო, ის წავიდაო შენგანო, მაგრამ აი ის რომ ცოცხალი ყოფილიყო და შენ რო გარდაცვლილი ყოფილიყავიო, მაშინ ის როგორ იქნებოდაო და აი ის უფრო მეტ დიტანჯვაში იქნებოდა, იმიტომ რომ მას მე უფრო მეტად ვუყვარდიო. და ესე და იხსენებს ამ თავისი ცოლის ამბავს, რომ ესე იგი ის უფრო მეტად იყო შეყვარებული ამაზე და მისი ტკივილი უფრო მეტი იქნებოდა. მაშინ ფსიქოლოგი ეუბნება, რომ აი ხო ხედავო, შენო იტვირთეო ისო, რომ ის უფრო დიტანჯვაში არ ყოფილიყო. შენ რომ გარდაცვლილიყავი უფრო ადრე, ესე იგი შენი ცოლი უფრო მეტ დიტანჯვაში იქნებოდაო და როცა ის შენზე ადრე გავიდაო და შენ ხარო დღეს ტანჯვაში, შენ ტვირთულობო იმას, რომ ის დღეს ტანჯვაში არ არისო და აი ამის შემდეგ ადამიანს მოეხსნა ეს სიმძიმე. აი ეს არის ხედვა. აი აქ ჩანს ის, რომ როცა ადამიანი რაღაც განსაცდელებში ხარ, აუცილებლად უნდა დაინახო რაღაცა ის ხედვა, დასანახია. აი თუ სწორად დაინახავ და სწორად ამოიცნობ განსაცდელის მიზეს რა არის და განსაცდელის შედეგსაც კარგად შეხედავ, თუ რა სიკეთე შეიძლება მან მოგიტანოს, აი ამ დროს რა თქმა უნდა დიდად თავისუფლდები. ხა გამახსენ და ესეთი იაპონური იგავიც არის, რომ ერთხელ ერთ-ერთი სოფელი იყო და ბიჭი ცხოვრობდა, რომელსაც ერთი ცხენი ყავდა და გაიქცა ეს ცხენი, წავიდა სახლიდან ტყეში, გაიქცა და მეზობლებმა თქვეს, რომ უბედური ბიჭიო, ცხენი გაიქცაო და მერე გავიდაო რაღაც გარკვეული პერიოდი და ცხენმა მეორე ცხენი მოიყვანა ოთხიდან. და მეზობლებმა თქვესო რომ ცხენმა თქვესო არა გაძ ბედნიერი ყოფილიო ნახე მეორე ცხენი მოიყვანა. მერე ეს ბიჭი ამ ცხენზე შეჭდა ოთხიდან მოყვანილ ცხენზე და ცხენმა ჩამოაგდო და ფეხი მოიმტურია, ფეხი
داوزیان دادم. از قبل متوجه شدم آرش یه چیزی تو بدوری قبیله دادم. میره امید دایت خو. خدا نی جارشی تا ویدا ویدا ومشی تا ایوان از دست بیچی داد او است. تا میره که سو آرا بد نیاری قبیله. اصلا رقاص پریوده بخوام مشیل بر رقاص گنسات ستلی خامی گویدن نیست چانس رو رقاص گنسات ستلی مودی چون سخوره باش مگرم چون هم گنسات ستل ما ریزگان داغویت سو آشن دکش. اما ما واز ور خداوت. در اون تایم مامان از ور خدا و شم دک اول توی تایم تو هاتم خوشو خوره ای ایام تصد تو خوره بام درست تAVIS تAVA شم دک آدمیانی لغت سه خوانایی را دم زیم ده بیدا سعی تو اول توی که دوستی رامیارو ما تو آدمیانه بی دوا کرد بید کارگر اول توی چون راز گواهی تو خب زادامیانه بذار سریز دانک ارگی چون سو مدمی واد پیکر بدم از رو لغت داوک ارگت کوشیند در لغت همازل تو خوار درس لغت داوک ارگت مگرام ایز راز گواهی چون درس تا ایزراز گواهش نیامی تارواد بد نیه ربی. مطمئن واد اکسنتیا دانک ارگزه داکدن گام دیناره چو خود مگرام ایز متصمله برام متصمله باشه درس چون تخاورت. آمیت آروارت گاخره بول دادمیانه پیرکی تون دایی خود مطمئن واده متصمله باشند او خوره بذد. سانه مادامیانس موازرونه گونه با گاگاچ نیا سانه مادامیانس نظرونه بیزوناری گاگاچ نیه منم دادمیانی مطمئن واد بد نیه ری خار. دام درس نبیسمیری گانسات ستلیشن تویس آروندایی خوز اسرو تو کدام ترگونویلی آرامه پیریکه تسوندایی خوز رقاص استیمولیس مونت سمیده او پرومتاد اوندا اوندا گاگازلی روسام گانسات ستل مدام ارتی اکسپریمنتی چات آردارم که دواری ساسته ایسارو باغزه چات آردا از اکسپریمنتی چاسوس کوابشی با از تادگس چه تخصصه دا تقلی دوغده بوده نه نه دوغده بوده از سمت ابوده ماز دوغلیس از سیچکاره دا بولس از باقی از مایی خرشه اکنون رو ارتش که او پیکریارم ایکه دا نامم خطری کو دا میوره اکسپریمنتی چه اتارس روم تقلی آدوقه است دا ما دوغه بوشی چه اتارس باقی دا اوت سبام مخته آنو ارتشر ده باید نو اما شی زیستاری نچونه بیروم سایر تو درگات سگانسات ستلی آدمیانی درگات دیدی درگات سگانسات ستلی بیرو مودیس از گاوز درگات سای زار سوت سب درگات سا گامو گواب خیزلپ درگات سیزگندش ایلمام تلی تخوری باشه و تسلط مگرام رودس از درگات ای ارانای ریستی دیدی گانسات ستلی بیار مودیس دار درگات سا وچه وید هم سام خاروز دار وچه وید ای گاو خر آدمیان زومیلی تایم کوابشی زی خاری خرش بید ورزشی امیتام گانسات ستل بی مول نیلی چون زه آریس تو کار داشته بود اوت رقاص گامو ساب خیزل بلیدا ریتات چون اوپرومت آدوندا گامو بخیزل دیدا اوپرومت آدوندا دواک ولی دیم مسروم سامکاروشی روما سامکاروشی چون درس خاوروبت دوار سبب دی سامکارواریس دروی بیتی دا ام سامکاروس توی سارواد چون گاچه نیل بی چون وارد زدیس توی دا ایام زدیس توی سروم زدیس گاوی از رود زدیس گاوی خسنوت مرادی سب گاوی خسنوت دامیست توی سوگیر از گانسات ستلبی قهرمانی با. دیگه. اما تو شیل ودش وقتی درس آدمیانی پیش اوچیش تا ایست تو درسیاری اند رو وارد کار شیل با البت توی تولی ماتی تارتی آری سیم استن تا کاوشیر بولی دا ایس گانسات ستلیا هت ساری سیتوازی رو آگه ماتریال رو ازوگی کوچهشی ازوگی آگه تا خو ایست گانسات ستلاتیک تا ادري شیل با آمیش توی نام دول کریستیان سخورد غیب آرمی اکتیا مگرام درس ورات ساخته بیه این مومنتی رو ای بهوری آدمیانی البته آخساره باشید که اونه وقت رو زوج سوچیده زوجی مشیریه زوجی آسیده از ایسه خو همچنین خواهش مام او رو چون رگون دگان ساز رو ترو ای ماتریالوری روم سیکت سه ایس رگون داویت آنود تا رام دولیگان سات تلی دایس رگون دگان وس خود تون سه ایسه چو که نام دولیگ اختم مگرام ای درس از این دست ماست کارو ایشلی با کلا پری دکارگو داره پری ایسه تیاری کنم اره خمیرتی تو دکارگو ایسه کنم کلا از دیدی گانسات تلی خو این شد خواهشی ما ماو چون ای ویر پاکتی اورد چون تاوشی رو تاو پیکت ات ای راهی نام دولی گانسات تلی از کت سالی ای میساد سیم دینا دادر دیانه بولی وار تایم خوبیتی خوره بیت ترو ویر وارسه بود سمت خارود کارگدا ای راغت مکبار ایم کلا پرما ای میس پیکری مزرعه رقاصه ای خمیرتن صد کاوشیشی بود خوشت خواهد بود. ای سریم تاوری گنسات دلیل. می‌دا کسیانه رومان سا کسیتی ساولی بارم مارسی بابسو سامیرا مرتیاریس بروت با می‌وریاریس سیکته دامی سامیاریس ساشوالورام روملیت تاویست تاو دارت بروت یادا دارت کتیلی. نو بروت با آریس ویتیتی سرات پاروک آتیس کلا لیکنی لوبا داشته شم دک داشته شم دک سیکه تیاری ساتمه ببی سیقوارولی سیم شویده داویتیت
მოწყალება და ასე შემდეგ და ის საშუალო რამ რომელიც თავისთავად არც კეთილია და არც ბოროტი ეს არის მაგალითად სიმდიდრე სიღარიბე ჯანმრთელობა ავადმყოფობა პატივი და ასე შემდეგ და ამით ამაში რას ამი აი რას ამბობს წმინდა კასიანე რომ სიმდიდრე თავისთავად არც განსაცდელია არც სიკეთეა და არც ბოროტება, მაგრამ ვიღაცისთვის შეიძლება სიკეთე იყოს და ვიღაცისთვის შეიძლება ბოროტება იყოს. პატივი თავისთავად არც სიკეთეა და არც ბოროტება, მაგრამ გააჩნია ადამიანი როგორ გამოიყენებს ამ პატივს და ამ თავის ამ მდგომარეობას. ჯანმრთელობაც თავისთავად და ავადმყოფობაც. აი ჩვენ გვინახია რომ შეიძლება ჯანმრთელი იყოს ადამიანი, მაგრამ პიროვნულად ისეთი არასწორი გზი წავიდა რომ საერთოდ ღმერთს მოშორდა და გვინახია ადამიანი რომელიც ავადმყოფი იყო და პირიქით ისეთი გზი წავიდა ამ თავისი ავადმყოფობით და ისე იცხოვრა რომ ღმერთს მიაახლა და ღმერთი შეიცნო და აი ეს მესამე საშუალო რამ, რაშიც თითეული ჩვენგანი ცხოვრობს რაღაც ნაწილობრივ, ვინ როგორ გამოიყენებს ამას მაღაზია და თუ სწორად გამოიყენებ, მაშინ თავისთავად შენთვის ეს განსაცდელი არ იქნება. აი კიდევ არის რომ სახარებაში ჩვენ ვხედავთ, აი განსაცდელზე ვიღაცამ გამოიმარჯვა და ვიღაც იგივე განსაცდელში დამარცხდა და ზოგჯერ არის რომ ადამიანი თქვის რომ აი განსაცდელს ვერ უძლიე, მაგრამ მეორე ადამიანი თუ ძლია განსაცდელს, მაშინ შე რატო ვერ ძლიე, ხო ისიც ხო შენაირი ადამიანია და ამისი მაგალითი არის ჯვარცმის დროს მაცხოვრის გვერდით ორი ავაზაკი. ორივე ავაზაკია. ორივე ჯვარცმულია, ორივე ერთი და იგივე მდგომარეობაში, ორივე იმ აწმყოში ცხოვრობს და იმ აწმყოშია ქრისტეს წინაშე, როგორც ერთი, ისევე მეორე ცხო. ერთი გადარჩა და მეორე ვერ გადარჩა. ერთი ცხონდა, მეორე ჯოჯოხეთში წავიდა და ესე იგი, მთლიანო აქედან რო შევხედავთ, მდგომარეობის გამო კი არ მიდის, არამედ აზროვნების გამო მიდის. ვინ როგორ შეხედავს, ვინ როგორ მდგომარეობაში იმ თავის განსაცდელებში და ვინ როგორ დაინახავს აი ამ განსაცდელიდან გამოსავალს და იმ ავაზაკმა ერთმა ქრისტეს გმობა დაიწყო და მეორე ქრისტეს აქებს და ამბობს რომ ჩვენ ღირსი ვართ იმისო რა განსაცდელშიც ჩვენ დღეს აღმოჩნდითო და ამიტომ თვითონ ადამიანზეა ბევრი რამ დამოკიდებული ადამიანი როგორ შეხედავს ადამიანი როგორ იაზროვნებს და როგორ მოინდომებს რომ ის ამ განსაცდელებიდან გამოვიდეს და ერთადერთი რამეა რაც ეხა ნეტარი ავგუსტინე ამბობს რომ ბოროტების სათავეს ვეძებდიო და ცუდად ვეძებდიო და ვერ ხედავდი იმას რომ თავად ეს ჩემი ძიება იყო ბოროტება იმიტომ რომ არასწორად ეძებდა და აი როცა განსაცდელებზე ვცხოვრობ და აი ყოველთვის უნდა ეძებო აი რა არის ისე ის მიზეზი ხო აი რა არის ამისი მიზეზი და ну შეიძლება ბევრი რამე ითქვას მრავალი რამე მაგრამ ერთი რამე რაც მახსენდება არის რომ ბიბლიაში არის ესეთი სიტყვები რომ ნუ გექნებათო ორი საწონი და ნუ გექნებათ ორი საწყაო ამით საუბარი იმაზეა რომ ნუ გექნებათ ორი საზომი ზოგჯერ ადამიანს აქვს ესე ორი საზომი აი მაგალითად ორი სასწორი რო გაქვს რაში გჭირდება ორი ხო კონდეს ერთი და ეს ორი გჭირდება იმისთვის რომ რაღაცაში უნდა მოიტყუო რაღაცაში ვიღაც უნდა მოატყუო და როდესაც ადამიანი ერთი ცხოვრობს და მისი ერთია საზომი რა საზომითაც მან უნდა იცხოვროს არის ჭეშმარიტება და ქრისტე და მისი მიმართულების მიმცემი და მისი გზის მჩვენებელი მხოლოდ ქრისტეა ეს ერთი მაშინ ესეთი ადამიანი ყოველთვის გამოიმარჯვებს აი ესეთ ადამიანზეა ბიბლიაში რო წერია რომ მართალი შვიდჯერ დაეცემა და ადგებაო ესე იგი მართალი შეიძლება დაეცეს მართალი შეიძლება შეცდეს მაგრამ ადგებაო შვიდჯერ ნიშნავს რომ ესე იგი მრავალჯერ დაეცემა მაგრამ ადგება იმიტომ რომ მართალია და მართალი ნიშნავს იმას რომ აზროვნებით მართალი ანუ მისი საზომი არის სიმართლე ჭეშმარიტება და ქრისტე თიზომავს ის საკუთარ თავს ქრისტე თიზომავს საკუთარ ცხოვრება საკუთარ მოქმედებებს და როდესაც ადამიანი ქრისტესთანაც არის და აქეთ მეორესთანაც არის და მესამესთანაც არის და რა ვიცი მეხუთე და მეშვიდესთან ესეთ ადამიანს მრავალი საზომი აქვს ესეთი ადამიანი მრავალისგან არის ესეთი დავალდებული რომ ხან ესე უნდა თქვას ხან ესე უნდა მოიქცეს ხან ესე უნდა გააკეთოს და ესეთი ადამიანები ვერასდროს ვერ გამოვნე განსაცდელებიდან იმიტომ რომ ესეთი ადამიანი უკვე ცხოვრობენ განსაცდელებში თავისი არჩევანიდან გამომდინარე და
აი ამიტომ არის აი მართალი კაცი არის ის კაცი რომელსაც ერთი მართალი საზომი აქვს რომელიც ქრისტეს საზომით ქრისტეს გზით ცხოვრობს და აი ამ გზაში შეიძლება შეცდეს მრავალჯერ შეცდეს იმიტომ რომ ადამიანია და ადამიანები ვარ და ადამიანი უძლურია არ არის ადამიანისთვის გასაკვირი ადამიანურობა მაგრამ როდესაც იმ გზით მიდიღრა აუცილებლად ის გზა გაგამარჯვებინებს და ამიტომ არის რომ თუ რო გავიმარჯოთ განსაცდელებზე ამ დროს ერთთან უნდა ვიყოთ და ეს ერთი უნდა იყოს იესო ქრისტე. დიახ, ძალიან დიდი მადლობა და მამა თუ შეიძლება კიდე ესეთი კითხვა გამიჩნდა. რომ აი ადამიანებს მაგალითად ძირითადად განსაცდელი ვისაც აქვს ეს არის ეკლესიასთან ღმერთთან დაახლოებული პირი მართმადიდებელი რომელი ადამიანი სიტყვაზე გძნობს იმას რომ განსაცდელი აქვს. ზოგი ადამიანის სიტყვაზე გააქვს რა ის მომენტი რომ გახედო შეიძლება და თქვა რომ აი ღმერთო მე სულ შენთან ვარ, სულ შენ გადიდებ რაღაცა. აი ეს არის არზრუნავს, არც შენზე, არც შენ შვილზე, არც არაფერი, მაგრამ სულ ყოველთვის ჩემზე კარგად, აი რაღაც ადამიანის ფიქრები არის ეს. მე ხა სულ ყოველთვის ურჩევ ხოლმე ამ ადამიანებს, რომ თავარია რომ შენ გძნობ, ისო განსაცდელშია, იმას დიდი განსაცდელი რაღა არის, რომ ღმერთს ვერ ხედავს, ხო? ადამიანი და წარმოიდგინეთ რა ბურუში არის, რა და შენ რომ გძნობ უკვე რამაგარია 2019 წელს, დღეს ესეთ უგძნობ პერიოდში ხო სიტყვაზე და ანუ აი ეს ანუ ვერ გავითავისეთ და ვერ გაითავისეს ადამიანებმა და ბევრი ადამიანი ამის გამო იწყეს იმიტომ რომ გონია რომ აი ღმერთი მას უსამართლოდ ექცევა იმიტომ რომ ვიღაც ადამიანები ვინც საერთოდ არ არიან ღმერთთან არიან განსაცდელის გარეშე და ესენი კიდე სუ განსაცდელში პრობლემებში სუ რაღაცა შიურები სუ რაღაცა გაუბედურებულები აი ამ შემთხვევაში მამაო თუ შეიძლება რომ აი ეს როგორ შეიძლება აუხსნათ იმიტომ რომ ხო შეიძლება ამას უფრო ყველას დიდ განსაცდელი საერთოდ ამ ქვეყნად შეიძლება იყოს ის რომ ვერ გძნობ შენ იმას რომ სიტყვაზე შენ ცუდად ხარ იმიტომ რომ თუნდაც შენ სირგული ვიღაცები ცუდად არიან ამ ადამიანებს ვერ გძნობ ხო ამ შემთხვევაში ჩვენ როგორ უნდა ვიგზნოთ ის რომ მათზე ბედნიერები ვართ სიტყვაზე ის ამ ადამიანებზე ვინც სიტყვაზე გონია შენ დღეს ბედნიერი ხო მე მაგალითად შეიძლება აი მინახავს ადამიანი რომ რაღაცა აქვს ის მომენტი რომ აუ არაფერი არ უჭის რაღაცა და ყველაზე გაჭირებული ეგ არის ამ დროს რომ შეხედა აი მიფიქრია რომ აუ მეთქი რა ცოდოა ხო და თვითონ ვერ გძნობენ ეს ადამიანები და ვიღაც ის თვალთა ხედვით აუ ის რა ბედნიერია ფიქრობს და მე რა უბედური ვარ რატო არ მიმართლებ აი ამ შემთხვევაში მამო ჩვენ როგორ გავითავისოთ ეს აი როგორ მივხვდეთ რომ ჩვენ უფრო ბედნიერი ვართ და არ არის იმაზე დამოკიდებული რაღაცა რომ რაღაცა ფიზიკურად ვიღაცა კარგად არის სიტყვაზე ან რაღაცა მატერიალურად და შენ შეიძლება ბევრად ბედნიერი ხარ ხო აი მას ვერ იმაშვები თქვი ვერ ხედავთ სამწუხაროდ ხო აქაც ალბათ ესეთი ადამიანის შეცდომა ის არის რომ მისი საზომი არის მიწა ამ ქვეყნიურობა და როდესაც ხედავ ადამიანს რომელიც რაღაცა ამ მიწიერ ცხოვრებაში კარგად ცხოვრობს მშვიდად ცხოვრობს შემოსავალი აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და შენ რაღაცა გაგიჭirdება და ესე დრო შენ ეკლესიური ხარ ესე იგი არ გესმის მაშინ შენ ადამიანს ეკლესიურობის აზრი იმიტომ რომ ესე იგი შენ ეკლესიური ხარ და ქრისტესთან მიდიხარ იმიტომ რომ შენ ამქვეყნიური კომფორტი მოგცეს ქრისტე რომ შენ ამქვეყნიურად კარგად იყო და ხა ამქვეყნიური კარგად ყოფნისთვის ქრისტესთან ყოფნა ეს იმას ნიშნავს რომ როგორც მაცხოვარონ თაზე 5000 კაცი დააპურა და 5000ვე კაცმა უნდა ქრისტეს მეფობა იმიტომ რომ იფიქრეს რომ აი ხვალაც დაგვაპურებსო და ესეთებისგან ქრისტე წავიდა და იმიტომ რომ ესეთებს სინამდვილეში ქრისტე კი არ უნდოდა და არამედ ქრისტეს პური უნდოდა და თუ ჩვენ კარგად დავინახავთ ამ სამყაროს წარმავალობას და მარადისობის და ქრისტეს დიდებას ამ დროს ჩვენთვის არასდროს არ იქნება განსაცდელი ის ხო განსაცდელი ის რომ რაღაც მიწიერი რამე დავკარგე და აი დიმიტრი უზნაძეს აქ განწყობის ფსიქოლოგიაში ესეთი მაგალითი რომ ბავშვი სიზმარში კარგავს ბურთს და დილით გაიღვიძა და ტირის და ამშვიდებენ რატო ტირი ხარო და ბავშვი ამბობს რომ ბურთი დავკარგეო ეხლა ამას რო წაიგითხავ გაგეცინება ხო ადამიანს აი როგორია რა ბავშვი რა როგორ რა ემართება რომ სიზმარში ბურთი დაკარგა და აი ამ ბურთის გამო ტირის მაგრამ რო დავაკვირდები და აი ამ ბავშვის მსგავსი იქნება ძალიან ბევრი ადამიანი როცა იმ სამყაროში გაიღვიძებს როგორც აი ამ ბავშვის ის რა არის ბავშვი ამ სიზმრისეულ სამყაროს და რეალურ სამყაროს სადაც გაიღვიძა ერთმანეთისგან ვერასხვობს ის რომ სიზმარში მას რომ ბურთი ქონდა გონია რომ მართლა ბურთი ქონდა და ის მართლა მისი იყო მაგრამ სინამდვილეში არ იყო ეს რეალობა არ იყო ეს რეალურად ეს ბურთი არ არსებობდა ეს იყო რაღაცა დროებითი სიზმარი ხო ვირტუალური და
ესე დღესაც ამ სამყაროში ვისაც რაღაც მიწიერი გააჩნია, ეს არის სიმდიდრე, ეს არის პატივი, ეს არის რა ვიცი დიდება, ის რაც ყველაფერი მიწიერია და აი ამ მიწიერებით არის ბედნიერი და გონია რომ ეს მართლა მისია და მართლა მას ეკუთვნის ეს და მისი კუთვნილება. აი ესეთი იმ სამყაროში როცა გავა ამ ქვეყნიდან და ესე რომ თქვა შედარებით ვამბობ ამას რომ გაიღვიძებს იმ ქვეყნად, ყველაფერს მისტიროდეს იქნება იმას, რაც ამ ქვეყნად ჰქონდა, მაგრამ ეს ყველაფერი არ იქნება იმ ქვეყნად და ესე როგორც ბავშვი ისე ატირდება, ეს იქნება მისი ჯოჯოხეთი, იმიტომ რომ დღეს მას ეს რაც გააჩნია, ეს ყველაფერი, ხო, ყველაფერი აღიქვა როგორც რეალობა, არ უნდა აღიქვას ადამიანმა არანაირი წოდება, არანაირი სიმდიდრე, არანაირი რაღაც მართველობის რაღაც მდგომარეობა რეალობა, ეს ყველაფერი დროში მოცემულია და ამ ყველაფრის სწორად გამოყენება კარგია, მაგრამ თუ ეხლა მართლა იფიქრებ, რომ მართლა ესეთი ხარ, მაშინ რა თქმა უნდა დაღუპული ხარ, იმიტომ რომ მე ამ ბავშვი დაგემართება და აი ეს არის უბედურება, რომ ადამიანმა უნდა გაიაზროს, რომ ეს სამყარო, რომელ სამყაროშიც ის ცხოვრობს, ეს არის ყველაფერი დროებითი და ყველაფერი წარმავალი და იმ ქვეყნად რაც არის, ის არის მარადიული და ამ ქვეყნადაც რის მოხვეჭას, რის მოპოვებასაც, მოპოვებისთვისაც უნდა ზრუნავდეს, ეს არის რომ ის რაც მარადიულია და მარადიული არის სათნოებები და ეს რა თქმა უნდა შეიძლება პატივში მყოფმაც, სიმდიდრეში მყოფმაც, სიღარიბეში მყოფმაც მოიპოვოს ეს მარადისობა, მაგრამ არ უნდა მიეჯაჭოს, მაგრამ ნუ სამწუხაროდ საერთოდ ეხა დღეს რო დავაკვირდებით ეს ხდება და მაცხოვარი ამბობს ახარებაში რომ დიდრები ძნელად შევლენო, იმიტომ რომ დიდარს მაინც უყვარდება კომფორტი, ხა ეს არ ნიშნავს პირდაპირ გაგებით რომ დიდრები ვერ ცხონდება, მაგრამ გაუჭირდებათ, იმიტომ რომ სიმდიდრე მაინც დამარკვერებელია, იგივე რაღაც მდგომარეობები, პატივი რაღაც მაინც დამარკვერცა, 20 კაცი მოდის, 30 კაცი მოდის და თვალებში გიყურებს და გეუბნება, აზრს გეკითხება და რაღაცა და ეს საცტური ხდება, შეიძლება იფიქრო რომ მართლა რაღაც საოცრება რაღაცას და ესეთი რაღაც დაიჯერო მართლა სინამდვილეში, მაგრამ თუ ამ ყველაფერს სიყვარულით იყენებ და მართლა მზრუნველობი და გინდა ადამიანს დაეხმარო, ესე დროს რა თქმა უნდა შენირჩევებით სასიკეთო იქნება. ძალიან დიდი მადლობა მამო. სარეკლამო ჭრა არის 1 წუთიანი ზუსტად და აუცილებლად დაგიბრუნდებით კიდე მეორე ნახევარი საათი გველის წინ. აი ესე დაგიბრუნდით და მამო, აი განვაგრძობ შეკითხვას და გისურვებთ ესეც კიდე, რომ თქვენი საუბრიდან გამომდინარე ესეთი რაღაცა მინდა კითხოთ, რომ ადამიანები როცა დარდობთ ეხლა, აი ეს უყოვს მიმართულება სწორი რა მხრივ ამბობ, რომ ანუ იმაზე უნდა იდარდო მაინც ადამიანმა, რასაც სიტყვაზე დაკარგავ და ეს ღმერთთან გაშორებს, თორე იმაზე რასაც კარგავ და ეს ღმერთთან არაფერ შუაში არ არის, ამაზე ტყუილი არ უნდა იდარდო, იმიტომ რომ ის დარდი ტყუილია ეს სიტყვაზე. ე შეიძლება თანხა დაკარგო და ეს ღმერთს არ დაგაშორებს რა, ან რაღაცა დაკარგო მატერიალური, ხო, ნებისმიერი სხვა რაღაცა და ადამიანს უნდა კარგავ, ხო, ეს ღმერთს გაშორებს, იმიტომ ის ადამიანები გაახლოვები, ხო, ღმერთთან. აი ამ შემთხვევაში ან რაღაცა ისეც უნდა კარგავ, მადლს რო დაკარგავ, ან რაღაცა სიკეთეს უნდა კარგავ, ხო. აი ამ ამბავში მამო, ჩვენ როგორ იმას ვქვათ, იმიტომ ძირითადად აი მაინც მიმართულება მინდა რა გეხვეწებით, რომ აი ეს სწორი მიმართულება არ გვაქვს ჩვენ. ყოველთვის იმაზე მიდარდია, რაც მე თავისთან გამოკეთდება, ან ისევ იგი ვერჩება და აზრი სიტყვაზე ესეთი მომენტი არის და აი ფიქრობ ხოლმე, რომ აი რატო ვაზროთ, რატო დავკარგე დრო და არა და ბოროტმა ხო იცი შე რაზე შეიძლება რომ რით მოკტაცოს ღმერთს, ხო, და ზუსტად გადაგაპორტირებს რაღაცა მხარეს, რომელთაც აი ტყილა დარდო ისეთ რაღაცაზე, რაც საერთოდ შეიძლება სადარდებელიც არ არის და საერთოდ კიდე სიბოროტე იყოს იმაზე დარდი, ხო. აი ამ შემთხვევაში როგორ უნდა გავაკეთოთ ისე რომ აი ბოროტები არ იყოს ჩვენ დარჩი რა. ხო, ტყუილა რო დარდობ რაღაცაზე, აი ეს რაღაცა მნიშვნელოვანი მიაჩნია ადამიანს და იმიტომ დარდობს და ესე დროს დარდი უნდა შევწყვიტო ამაზე და რაღაცა მოთმინებით დაждდეს, ესე არა. არამედ ის უნდა გაიაზროს, რომ ის რაზეც დარდობდა, ის არის უაზრობა, ის არის წარმავალი და არ ღირს იმაზე დარდი. როცა ამას გაიგებს, ამ დროს მოშორდება, მაგრამ ისე რომ დაждდეს და მოითმინოს რომ აი ხა ამას მოვითმენ და ნუ რამენაირად გადავიტან და რამენაირად შეუძლებ რომ დავითმინო, ესე არა, ესე ვერ გამოიმარჯვებს. აუცილებელი არის ის რომ დაინახოს ის რომ რაზეც დარდობდა, ის რომ იყო ამაოება, ის რომ იყო
ყუილი და არაფერი არ არის, არაფრის მომცემი არ იყო. იმისას მისთვის რომ მნიშვნელოვანია, მამაო. ხო, მისთვის რომ მნიშვნელოვანია, ზუსტად ეს უნდა გაიაზროს, რომ დაინახოს, რომ უმნიშვნელოდ, მაგრამ თუ ეხა თვითონ ვერ შეძლებს, ზუსტად ამიტომ არის, რომ ადამიანი ყველაზე, ხო, ბედნიერი ადამიანი ხარ ამ ქვეყანაზე, თუ ერთი ადამიანი ისეთი იპოვე, რომელიც გიჩვენებს გზას, რომელიც დაგანახვებს რა არის სწორი და რა არის არასწორი და ასე შემდეგ. აი ეს არის ზუსტად მოძღვრის მნიშვნელობა, რომ მოძღვარი იმისთვის უნდა ყავდეს ადამიანს, რომ აი ეს დაანახოს. მოძღვარს რაც შეეხება საერთოდ აი ესე დროსაც, ხო, ესე დროსაც, რომ მოძღვარმა აი ძალიან ადვილია საერთოდ ადამიანს უჩვენო, აი ადამიანი მოდის შენთან და გეუბნება, რომ რაღაც ბოროტებაზე, აი სიტყვაზე ქურდობა. ეს არის ამაზე რომ მოძღვარმა გითხრას, რომ მოიპარაო, ეს ადვილი რჩევა, ხო, ადვილია მიცი აქ რჩევა ადამიანს ესე დროს, მაგრამ ანუ რაღაცა ცოდვა, სხვა რაღაც ცოდვას რო ჩადის ადამიანი და პირდაპირიცი აშკარად ეს ცოდვაა და ეუბნები, რომ ამ ცოდვას ნოჩაიდე. აი ესე დროს დამოძღვრა ადამიანი ძალიან ადვილია, აქ არანაირი დიდი ფილოსოფია არ არის მოძღვრობითი, მაგრამ ძალიან რთულია, აი მამადო როთემ თქვა ერთხელ საინტერესოდ, რომ ძალიან რთულია ადამიანი დამოძღვრო, როცა ადამიანი ორ სიკეთეში, ანუ ორი სიკეთის არჩევანი აქვს. აი აქ დამოძღვრა ძალიან რთულია და აქ მართლა ნამდვილად გამოცდილი მოძღვარი უნდა იყო. აი ამის მაგალითად ვიტყვი, ანუ ეხა ეს განსაცდელებსაც ეხება, რო თქვა სიტყვაზე, აი ბერებზე რო ავიღოთ, ხშირად არის პატერიკებში, მამათა ცხოვრებებში წაგვიკითხავს, რომ იყო ბერი, რომელიც მონასტერში კარგად ცხოვრობდა, კარგად მოღვაწეობდა, ყოველდღიურად იზრდებოდა სულიერად და მოუნდა ამის შემდეგ გავიდეს უდაბნოში განმარტოებით. და შეიძლება ესე ციკეთეა უდაბნოში ყოფნა, რა თქმა უნდა, განმარტოებით ბერისთვის არის უფრო უმაღლესი მდგომარეობა, მაგრამ შეიძლება ბერი ამ დროს ამისთვის მზად არ იყოს, არ იყოს ჯერ სულიერად ისე მაღალ მდგომარეობაში, რომ ამ დროს მან შეძლოს იტვირთოს ესე განდეგილობის ღვაწლი და ისი ციკეთეა, სადაც ცხოვრობს მონასტერში და რა გზის სათმი, ისი ციკეთეა, სადაც მიდის, ის განდეგილობაც დიდი გზა და აი ამ ორ სიკეთეში საერთოდ ყველაზე მეტად აი აქ არის, რომ ეშმაკი ისე დახელოვნებულია, რომ ადამიანს ყოველთვის როცა ებრძვის და როცა ადამიანთან მიდის ესეთი განსაცდელი, ის ყოველთვის უჩვენებს რაღაცას, აი შენი წარემატები, შენი დიდი გახდები, შენი გამოცდილი გახდები, შენი უფრო დიდად მიახლები ღმერთს, უფრო წმინდა გახდები და ასე შემდეგ და ამ დროს შეიძლება ადვილად აყვეს ბერი ამ ცდუნებას და სინამდვილეში არ არის მზად იმისთვის და წავიდეს განდეგილობაში და ბევრია შემდეგ ესეთი ცხოვრება მამათა ცხოვრებებში ნაჩვენები, რომ ბერი წავიდა ესე განმარტოებით და ვერ შეძლო ის ღვაწლი, ვერც ის განდეგილობა იტვირთა და შემდეგ ესეც დაკარგა რაშიც იყო და აი ამ ორ სიკეთეს შორის ადამიანს რომ ურჩიო რა არის სწორი, ეს ძალიან რთული და ეს უკვე გამოცდილი მოძღვრების უფლებებში შედის და ამიტომ არის რომ ყოველთვის აი რასაც ვამბობ, რომ ყავდეს უნდა გამოცდილი ისეთი მოძღვარი, ვისაც დაემორჩილები, ვისაც გააყვები და ვისიც გჯერა და ვისაც ენდობი. აი ეგ არის ერთი მნიშვნელოვანი, რომ ვისაც ენდობი. ნდობა ძალიან დიდი რამეა, რომ ზოგჯერ არის შენთან ადამიანი, მაგრამ შეიძლება არ გენდობა და რაღაცა საერთოდ სხვაგან არის და შემდეგ მერე გადის დრო და აღმოაჩენ, რომ თურმე სხვაგან იყო და ეს ხდება ესეც. ძალიან დიდი მადლობა მამაო ამასთან ესეთი ლამაზი ახსნისათვის და მაშინ ეს კიდე კითხავთ, რომ ყველა ჩვენთანაც გონია, რომ აი რაც ამდა განსაცდელი კონდეს, რაც ამდა დარდი კონდეს, რაც ამდა პრობლემა, რომ მაქსიმუმი გჭირს შენ, აი სხვა ყველა ადამიანებზე მეტად შენ ხარ ყველაზე დაჩაგრული, შენთან მოვიდა ყველაზე დიდი სიმძიმე, ყველაზე დიდი ტვირთი. აი ეს როგორ გავიგოთ ჩვენ, რომ ჩვენზე მეტი დარდიანებიც არსებობენ, იმიტომ რომ აი ხშირ შემთხვევაში ხოლმე ისეთ რაღაცებს მიყვებიან ხოლმე დარდა და რაღაცა, ხო, რომ ხანდახან ნატრობ ხოლმე, ესე ფიქრობ და უყურ, აუ რა ბედნიერია, მეთქი ამის მეტი დარდი თუ არა აქვს ამ ადამიანს, მაგრამ ის ყვება, აი რაღაც სასწაულად, ანუ ამასაც ვადიდებს ადამიანი ბოროტისაგან. ანუ ხშირად ხდება ხოლმე, რომ აი ყველას გონია თავის დარდი მაქსიმუმი და მასზე დიდი რაღაცა უდარდელი არავინ არ არისო. ერთი მამა ანტონი ყובה იმაში იქ ფილმი რომ აქვს, რომ ისა რო ქვიაო, ტელეგრამებს რაღაცაზე დარდობდიო და მე ცოდვილი ადამიანიო რაღაცებს დარდობდიო და მე გამოვიდიო და დილას უცოდველი ბავში ნახეო, ეტლში იჯდაო და რაღაც ხელიწყალივით გადამესხავ, ვიფიქრე აი მე რაზე დარდობდი, ესეთი ცოდვილიო რაღაცეები რომ ჭირსო, კიდე არ მიკვირს, აგერ ბავშ თურმე რა ჭირს ამ უცოდველს და ამ ესეთ
არსებას, ხო? ამ შემთხვევაში მართლა ადამიანებს ხო არ უნდა განახოს, ხომ ერთმა რომ ვიღაცა ჩვენზე უბედურიც არის, ხო სიტყვაზე სულ გონია რომ ჩვენ ვარ ძალიან უბედურები, ყველაზე უბედურები. აი ეს განცდა მამაო არის ბოროტისაგან, რა თქმა უნდა და აი როგორ გავითავისო ჩვენ, იმიტომ რომ ამ წუწუს ვერ მორჩება ადამიანი, ეს არის ცხოვრებისეული. აი სულ გვაქვს ის განცდა, რაც არ უნდა პატარა რაღაცა მის ხალით ჭირდეს. აი მე ვარ ყველაზე დარდიანი, ნეტა ჩემი პრობლემა არის ყველაზე დიდი და არავის არ მისა და ასე შემდეგ. თუ შეიძლება მამა, აი ეს როგორ აი ეს კომპლექსი შეიძლება დავარქვათ, როგორ დავთგუნოთ მამაო, იმიტომ რომ თქვენთანაც ახსარება შეიძლება მოდიან ხოლმე და აი მხელა რაღაცა რაც თქვენთვის სანატრელია, გიყვებიან იმათ, ხო რომ თითქოს აი მე ქვეყანა დაიქცა. ну ადამიანს ხო როცა პირადად ეხება მას გრძნობს რომ აქ რაღაცა დიდი ტკივილია და როცა მასთან არის შეხებაში ეს ამბავი რა თქმა უნდა განიცდის და ესე დროს უნდა თანაუგრძნო მაგრამ ამასთანავე უნდა აუხსნა ის რომ საერთოდ მამებისგან არის ხა რასაც ამბობდი არის ესეთი რჩევაც რომ როცა განსაცდელებში ხარ გაიხსენე ის რომ შენზე უფრო დიდი განსაცდელებში ყოფილან ადამიანები და შემდეგ ამით დამშვიდდები და ამით მოგეცემა რაღაც ნუგეში და ძალაც და სინამდვილეში რა თქმა უნდა ესეა და ესეც არის მაგრამ უფრო დიდი მდგომარეობა არის ის რომ როდესაც განსაცდელებში ხარ აი ამ განსაცდელებით ყოველთვის უნდა შეხედო საკუთარ თავს თუ სად მიდიხარ სად მიგიყვან ამ განსაცდელმა შენ აი პავლე მოციქული რო ამბობს საკუთარ თავზე რომ ვიდევნებოდი, მდევნიდნენ, ჩამქოლეს და მთელი ჭირი განსაცდელი, რა ვიცი, რა ტკივილიც არსებობს, ყველა ტკივილი გადაიტანა და აი ამის შემდეგ ესე აგრძელებს თავის ეპისტოლეს რომ ამის შემდეგ არის რომ ეს ყველაფერი მან დაითმინა ქრისტეს გამო და შემდეგ გრძელდება რომ ვიციო კაცი რომელიც ისეთ მდგომარეობაში იყო მე-13-მდე ამაღლებული და ისეთი ნეტარება ნახაო, რომელსაცო სიტყვით ვერ გამოთქვამსო, რომელსაც ყური ვერ მოისმენსო და ანუ განსაცდელების წორმა დათმენამ ამ შინაში ნაჩვენები ის არის პავლე მოციქულის ამ ეპისტოლეში, რომ შემთხვევით არ წერია ესე, რომ აი ამ განსაცდელების შემდეგ ხდება იმ ამბის თხრობა, რომ პავლე უკვე მე-13-მდე იქნა აღტაცებული. ანუ აი ამ განსაცდელების წორმა დათმენამ სანამდე მიიყვანა პავლე, რომ ღმერთი იხილა, ღვთის დიდება იხილა და როცა შენ განსაცდელებს ითმენ სწორად, აი ყოველი განსაცდელის შემდეგ უნდა შეხედო რა მდგომარეობაში ხარ შენ. თუ უფრო მეტად ხედავ ღვთის დიდებას და ღვთის დიდების განცდა უფრო მეტად შემოდის. ეს იმას ნიშნავს, ეს იგი განსაცდელების სწორად გაიარე და გაიმარჯვე განსაცდელებზე, მაგრამ თუ უფრო მეტად ხარ დამძიმებული, შეწუხებული და თუ უფრო მეტად ღვთის დიდებას ხო სასოწარკვეთილებაში, ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი განსაცდელებში დამარცხდი. იმიტომ რომ განსაცდელებში გამარჯვებული აუცილებლად დიდდება. აი როგორც მეომარი ბრძოლის ველზე, რომელმაც შეიძლება ბევრი ჭრილობა მიიღოს, მაგრამ არ დათმო იბრძვის ბოლომდე და დამთავრდა ბრძოლა და მას რომ მეფე დაინახავს აი ამ მრავალ იმაში, აი სხეულზე რომ მრავალი ჭრილობა აქვს და რომ ბოლომდე იბრძოდა, აი ამ ჭრილობის გამო შეიყვარებს უფრო მეტად და უფრო მეტად ეტყვის, რომ აი ადამიანმა რამდენი ჭრილობა მიიღო, მაგრამ მაინც არ დათმო. აი როგორ მაინც იბრძოლა და უფრო მეტად დააფასებს ხო და ადამიანმა რომელმაც ეს დიდი განსაცდელები გამოიარა და ბოლოს არ დათმო და არ დაიჩოქა ეშმაკის წინაშე, აი ესეთ ადამიანს ღმერთი უფრო მეტად დიდად განადიდებს. ამიტომაც არის რომ აი იმან ვინც დიდი განსაცდელები გაიარა ის უფრო მეტად არის ღვთის წინაშე დაფასებული, იმიტომ რომ მან უფრო მეტად გაუძლო და ის რა თქმა უნდა იმსახურებს უფრო მეტ დიდებას ვიდრე სხვები. დიდი მადლობა და რავი, კიდე თუ რამეს ჩევას მოგცემთ ხომ? ჩევას იმასაც ვიტყოდი, რომ საერთოდ აი ჩვენ ყველანი ვცხოვრობთ განსაცდელებში და გვებრძვის ეშმაკი, უხილავი ძალა გვებრძვის ყველა ჩვენგანს და ადამიანი ესე დროს არ უნდა იყო ეშმაკის იარაღი. ხში, აი როცა ეშმაკი გებრძვის, როგორი ძნელია ხო ადამიანისთვის, ეხლა გამოცდილია ეშმაკი და ბოროტებით სავსეა, ბოროტება თვითონ და ესეთი ბოროტი არსება რომ გებრძვის და მე შემდეგ მეორე ადამიანი გამოჩნდება მის იარაღად, აი ამ ბოროტის იარაღად და ისიც მასთან ერთად შეგებრძოლება ხო, ესეთი ადამიანი არ უნდა იყოს საერთოდ, ესეთი ბოროტი არ უნდა იყოს, ესე ბოროტს არ უნდა შეეკრა ესე რომ ვთქვა, რომ აი ამისი მაგალითია იუდა რომ ქრისტეს ეშმაკი ებრძვის
და ბოლოს ბრძოლის იარაღად ხილული ბრძოლის იარაღად გამოიყენა იუდა. Და შემდეგ იუდათია რომ გასცემს ხო იუდა ეუბნება რომ აი აქ არის ქრისტე და იუდა უჩვენებს იმ საიდუმლო ადგილს სადაც ქრისტე ლოცულობდა და აი იუდა შეეკრა ეშმაკს და გახდა ეშმაკის იარაღი. აი ესე არის რომ ადამიანი როცა ნებისმიერ ადამიანს ეშმაკი ებრძვის და ყველას ებრძვის ეშმაკი ესე დროს არ უნდა გახდე ვიღაცა მეორე ადამიანი ამ ეშმაკის იარაღი და შენც მეორე ხილული ეშმაკი არ უნდა გახდე. ამიტომ ყველა უნდა შევეცადოთ რომ პირიქით ადამიანი როცა ამ სამყაროში ცხოვრობს და აი ამ განსაცდელებში ცხოვრობს თუ ადამიანი დაღმართზე დაეშვება აუცილებლად უნდა შეეცადო რომ დაიჭირო თორე კი არ უნდა დაუჯიკაო და კიდე კი არ უნდა იმასქნა და კი არ უნდა გინდოდეს მისი დაცემა მაგრამ თუ ის მართალი ადამიანია ვისაც ეშმაკი ებრძვის და ესე დროს მის ირგვლივ ათასებიც რომ დადგნენ მაშინ ისინი ყველა ერთად მაინც ვერ გამოიმარჯვებს მართალ ადამიანზე იმიტომ რომ მართალი და პატიოსანი ადამიანი ყოველთვის დაცულია ქრისტესგან და ფსალმუნის დავით მეფსალმუნის სიტყვები როა რომ ისინი ეტლებითა და ხუნებითა ხოლო ჩვენ სახელითა უფლისათავერეოდეთო მან და ეტლებით ხუნებით ეს არის რომ თელი ჯარია მოდის თელი ჯარით ამალით გვებრძვიანო დავით მეფე ამბობს მაგრამ ჩვენ ხვთვის სახელით გავიმარჯვებთო და ის ვინც ხვთვის სახელით ცხოვრობს დღეს ამ ქვეყნად და ის ვინც ხვთვის იმედით ცხოვრობს მის წინააღმდეგ რომ იყვნენ ეტლები და ხუნებით მებრძოლნი ვერ გამოიმარჯვებენ, იმიტომ რომ ის ღმერთთან არის და ამიტომ ყველა ადამიანმა უნდა იფიქროს, რომ ღმერთთან იყოს და შემდეგ მას ვერავინ და ვერაფერი ვერ მოერევა. მადლობა, არასის. რა ვიცი, კიდე რა გკითხოთ, мамо, აღარ ვიცით, ესეთი მადლობა ძალიან დიდი, мамо, ესეთ ლამაზი საუბრისათვის და რა ვიცი, ბევრი ადამიანს ბევრი ადამიანი, რა ვიცი, პირველ რიგში ის რო ერთი გასახარი აქვს იმას რომ დარდი რო გაქვს და რო გძნობ ამას უკვე მაგარი არის რომ ადამიანი ხარ და ცოცხალი ხარ იმიტომ რომ უდარდელი ღმერთმან უგამყოფა იმიტომ რომ უდარდელობა იმას ნიშნავს რომ არავინ არ გადარდებს ესე იგი თორე შენ ხო არ უნდა იყო მარტო ხო კაი შენ თუ კარგად ხარ ირგვლივ ყოფნში ხო იქნება 1-2 ადამიანი მაინც და საქართველოა ხო ცუდად ხო და ასე რომ რო გადადებს რა თქმა უნდა ყოველთვის უნდა შეეცადო რომ ადამიანს დაეხმარო და როცა ადამიანს უჭირს მის გვერდით დადგე და მას ხელი გაუწოდო და დღეს ამ თხოვცე გადაიქცე თუ ამას ვერ ახერხებ მაშინ ხელი მაინც არ შეუშალო და ეს დღეს იქამდე მივიდა რა ვიცი ცხოვრების რაღაც ცხოვრება რომ ადამიანის სიკეთე არა ბოროტება თუ არ გაუკეთე ადამიანს უკვე ესეც საკმარისია რომ ოღონდ ბოროტება არ გააკეთო და თუ სიკეთეს ვერ აკეთებ მაშინ არაუშავს კარგი ადამიანი ხარ ნუ ბჭყალებში კარგი ადამიანი და დღეს იყო სხვათაშორის ახარებაში საინტერესო სიტყვები იყო ისიც რომ ეშმაკები ეუბნებიან ქრისტეს რომ დროზე ადრე მოხვედიო როცა კორნავს როცა დევნის ამ ეშმაკეულებისგან ეშმაკს ისინი ამბობენ რომ დროზე ადრე მოხვედიო და აი დროზე ადრე მოხვედი რას ნიშნავს აი ეშმაკის აზროვნება რა არის რომ ეშმაკმა დაისაკუთრა ის ადამიანი რომლის მიმართებაშიც მას არ ქონდა უფლება ანუ ადამიანი არის ღვთისმქმნელება და ადამიანი არის ღმერთის საკუთრება და საკუთარი თავის საკუთრება. სხვა მეტი ადამიანის მიმართებაში არავის არ აქვს უფლება რომ ის დაისაკუთროს და ეშმაკმა ეს ადამიანი შეიპყრო. ეშმაკმა დაიმორჩილა ძალით ეს ადამიანი და დაისაკუთრა ის ვის მიმართებაშიც უფლება არ ქონდა და როცა მოდის ღმერთი მასთან, ესე უნდა რომ დროზე ადრე რატო მოდიხარო? ანუ როცა ეს ადამიანი მისია და ეს ადამიანი შეყრბილი ყავს, გონია რომ ეს მისია, ეს ნამდვილად მისი გონია და რატო მოდიხარო დროზე ადრეო და ამაში ჩანს ეს რომ განვაცხოთ ზოგადად ზოგჯერ არის რომ ადამიანებს გონიათ რომ აი რაღაც ძალაუფლებით იქნება ეს თუ რა ვიცი სხვა რაღაც მეთოდებით რომ რაღაც რამდენიმე ადამიანების ჯგუფია ეს თუ რა ვიცი გისმენენ მოყვებიან და ამ დროს ისაკუთრებ ამ ადამიანებს და გონია რომ მართლა შენია მთელი ეს ადამიანები და მთელი ეს ჯგუფი შენია მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ვიცით რომ ჩვენ ყველანი ღვთისავად არავინ არავისი არ არის და ერთადერთი რაც არის ის რომ ერთადერთი რაც უფლებას გაგაჩნია ადამიანის მიმართებაში ეს არის რომ დაეხმარო უნდა და თუ ვერ ეხმარები მაშინ შეეშვა უნდა და
და მიუშვა ადამიანი თავის ნებაზე. აი ეს დროზე ატრე რატომ მოხვედი, აი ამ სიტყვას ბევრი იტყვის. როცა ის დადგება ყველა ქრისტეს წინაშე და ღვთის წინაშე, როცა დადგებიან ადამიანები, რომლებიც ისაკუთრებდნენ იმას და იმათ, ვინც მათ სინამდვილეში არ ეკუთვნოდათ, აი ესეთი ადამიანები ეშმაკის მსგავსად დაუსვამენ კითხვას და იტყვიან, რომ რატომ მოხვედიოთ დროზე ადრე. იმიტომ რომ მართლა მათი ეგონა და სინამდვილეში ესე არ არის. დიდი მადლობა მომო ესეთი ლამაზი საუბრისათვის. და რა ვიცი, რა ვთქვა კიდე, ისეთი რაღაც ისე ცოტა დავსევდიანდი და სხვადასხვაურს მამა ქუჩაში ვცნობ ხოლმე აი მორწმუნე ადამიანებს ირითადათ და ისეთ ადამიანებს, ვისაც სინდისი აქვთ, ვინც წესიერი ხალხი არიან, ხო სულ დადარდიანებული დადიან, აი თავისი თუ არ ადარდებთ, ხო სხვისი მაინც უნდა გადარდებდეს და რაღაცნაირად გძნობ ხოლმე ამას, რომ აი სახეზე შეხედავ ხოლმე ქუჩაში რომ დავდიორ, სულ რაღაც სევდიანი ხალხი და ძალიან გული მწყდება ხოლმე, რომ აი ამ სახელმწიფოში არ დადგა ის მომენტი, რომ ყველამ ერთად გავიხაროთ, არა და არის მაგის საშუალება და შეიძლება, რომ ეს მოხდეს, მაგრამ რაღაც ბოროც არ აწყობს რაღაცა და ძალიან დაიჩაგრა საქართველოსში დაბადებული ადამიანი და ერთადერთი გზა აი რაც არის, რომ დღესაც მათშია, მე დღეს უკრაინელები იყვნენ და აი იმას ქნე საქვია ძალიან რო ჩამოვიდე რა ნახეთ მეთქი აქ ყველაზე კარგი თქო და ბავშვა მითხრა სხვათაშო ისე გამიკვირდა და ადამიანიო ისე გამიკვირდა და მე ვუთხარი რომ სად დადიხართ მე იმიტომ ტურისტები სულ აქებენ ხოლმე ქართველებს და საქართველოს და სად დადიხართ მეთქი რა და ისეთი ადგილებს ისეთ ადგილებს მეუნებიან ყველგან სადაც არიან მოძღვრები და ეკლესიური ხალხი იქ იყავით მცხეთაში ბოდბეში სამებაში იმაში და შევხედე და იმიტომ აქებენ, აქედან წასული ადამიანები, მეთქი ესენი სხვებს არ იცნობენ, ეს ხოლმე მეთქი და იმიტომ აქებენ ხოლმე, აქედან წასული ადამიანები, მამაო, რომ ტელევიზორს ხარ უყურებენ, რა თქმა უნდა, იმიტომ ხარ, რომ გადართონ სხვა არხებზე, ხო ვიცით რა ხდება და რა საშინელებაც არის, ხო? ეს რო ნახონ ალბათ რუსულად ან ინგლისურად რო იყოს, რო ნახონ არ იტყვიან, ესე დადებით რაღაცებს, ასე ჩვენზე ამბობენ, მაგრამ მდენად ბევრი სიბილწე და ცუდი რაღაცა იმოდის, მაგრამ სულ ყველა მამო ვინც აქებს საქართველოს, სულ ყველა მეთქი სად იყავი და ექსკურსიები იყო, რაც შემოიარეს სულ ტაძრები და სულ ეკლესიური ხალხი ყავდათ ნანახი. სხვა დანარჩენი არსა და აი ამითაც ხომ უნდა გაითვალისწინო ყველამ, რომ მოძღვარი და ეკლესია, იმ ეკლესიაში ხო ჩვენ ვართ, ის ადამიანები ვქმნით, ის მოძღვრები ვინც არიან, თორე ის დანარჩენი შენობაა ხო ჩვეულებრივი ცარიელი, ხო? ამითაც უნდა დავინახოთ ჩვენ, რომ მოძღვრები რამ ხელა რაღაცას გვიკეთებენ, ხო? ამ ქვეყნა და ეს ადამიანები უნდა დავაფასოს და ამ მათთან ერთად ჩვენი თავი დაფასდება, რა თქმა უნდა, რა. რა ვიცი, ხშირად ხდება ხოლმე, მამო, იცით რა გული მწყდება, ეხლა თქვენ რომ ისაუბრეთ, ხო, რომ აი ეშმაკი მართავსო სხვასო, რომ ხშირად ხდება ხოლმე, რომ აი რაღაცა პოლიციელზე ცუც ვერ იტყვი, მასწავლებელზე ცუც ვერ იტყვი და ამ დროს 10000 ჯერ მათზე, მეთზე მოძღვარზე შეუძლია ვიღაცამ განიკითხო, სადღაც გადაცემა გაკეთდეს რაღაცა და აი ამიტომ უნდა ვიყოთ ფრთხილად და ამიტომ უნდა მოვიფეროთ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ საქართველოს სულ არის 2000 მოძღვარი და აი ადამიანებს ჩვენ თუ ვერ მოვიფერებით და ვერ მოვულით, ხო? მე ჩვენ პრეტენზია არც ღმერთის წინაშე არ უნდა გქონდეს, არც ადამიანობაზე უნდა გქონდეს და არც ვიღაცის რაღაცა ჰუმანურობაზე და ვიღაცის თვითონ დაცვაზე, რა ვიღაც, იმიტომ რომ ჩვენ ეს ადამიანები ჩვენი მარგალიტები არიან და ესე გულით უნდა ვატარო და მე ყოველთვის ეს გადაცემა არ დამეზარება და ყოველთვის წავიყვან ხოლმე, რომ ესეთი ლამაზი ხალხი მოვიყვანო ჩვენთან სტუმრად და ძალიან დიდი მადლობა მამა, რომ ხართ და ბრძანდებით და აი ჩემი გადაცემა მე კი არ ვარ, აი თქვენით არის, თქვენ რო არ არსებობდეს ეს გადაცემა არ იარსებებდა. მე სხვა გადაცემას ვერც ვერასდროს ვერ წავიყვან და ძალიან დიდი მადლობა მამაო, რომ ხართ რა და ღმერთმა არქნას, რომ ვიღაცამ გამოგვიყენა თქვენ წინააღმდეგ ბოროტულად და ბოროტების იარაღად და ყველანი ბრძოლის ველზე როცა ვდგავარ და ერთად ვიბრძვით, ამ დროს ყველა უნდა ვიბრძოლოთ და ამასთანავე ყველა ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ და ესე დროს მოხდება ჩვენი გამარჯვება და ესე დროს ერთმანეთი კი არ უნდა მივატოვოთ, არამედ ერთმანეთი უნდა ვიტვირთოთ. ვინმე წაიქცევა, ფეხზე უნდა წამოაყენო, იმიტომ რომ ის შენია. შენთან ერთად იბრძვის და ეხ ადამიანები როცა ვარ და როცა ეს შმაკი გვებრძვის, თავისთავად ყველა ერთმანეთს ხელი უნდა გაუწოდოთ.
Ամաս ավրոտ իստորիայի տխույս տկերա սիկետեսակ էտև, չույն մայց մամով իմ դենատ դիտ սիկետեսակ էտև են, իսասուլ էրուպիրև, ինձ Սակարթվելոշ իմ սախուրով են դա սայրտոտ թեմ սոպլիոշի սիտղազերով, Իդե այրավից իմ ադամիանևի սախելիտաց բոդիշ ուղտիրով, այմ մարդլարով բեուրիկ էտտեպ, այկլեսի սախելիտ, խոյլապերի թուկ իրամե սասիկ էտու սախեմց էպոս մի մարդ գալ կետտա, սուխոյլգանի Հատքման դա էրտմանետիս պատիվիսցեմա, էրտմանետիս իխարուլի, էրտմանետիս գագեպան դա իխոս մակրամ, առազրոս արունդա պիքրով դես սասուլի էրոպ իրեց իմասրոմ, թու իս մուղդելի գաղտարում, իզա ուծի լեպլատ պատի ուդեպուլի Ատիպ սացեմի դա, մեր որեն գիտև իսարիցրոմ ռատկման դա էրտմանեց ունդա գավուլ դա ունդա շեղծլոտիցրոմ էրտմանետիս սիսուստայեբի վիտ իրթոտ դա էրտմանից դավիխմարոտ։ Դիդի մարլով մամով, մալու Մովիկ իտխա ուջախստա, խոյլայի մադամիաս մամով ինձ մամովս ծմեմից ասուլերով իրեբիարի ենը, բետնի երեպազը սիխարուս ուսուրեպ, խոյլայի մադամիաս ինձ պխոյմ պատիսկությեմ ծայրտոտ, խոյլա էկլեսիս ծեորս։ Արգածանդեղոտ է դրոյիտ գեմ շտովով էվ, ծամշաբացույ կնեպի, դիլիս թերտմետի սատիսատույս կիտի այուցիլեպլատ էրտի գադացեմա մեկնեպա դա պոնդի էրտովա, շեգիցլիատ, մոյիցորոտ վեիսբուկ զետա այուցիլեպլ